ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, რაც ადამიანს ჭირდება, ეს არის სიმდაბლე. სიმდაბლე, რომელიც ტრანსფორმირდება ისეთ სათნოებაში, როგორიც არის ღვთის განგებულებისადმი მორჩილება. ღიაობა ყოველგვარი ღვთაებრივისადმი. მიხვედრა იმისა, თუ რა უნდა ღმერთს, რა არის მისი ნება. ღვთისნების დანახვის უნარი ყველაფერში, დაწყებული წმინდა წერილიდან, ლოცვით ტექსტებში, წმინდა მამათა თხზულებებში, ადამიანთან ურთიერთობებში და იმყოფით სიტუაციებში, რომელსაც ჩვენ ვიმყოფებით, აღმოჩნდებით ხოლმე. ამ ყველაფერში ღვთისნების დანახვის უნარი, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაყოფი სიმდაბლისა. და ამის საპირისპიროდ სიამაყე, რომელიც ჩვენს გულს ყოველივე ამის მიმართ ხურავს და წარმოდგენაც კი არ გვაქვს ამ დროს, თუ რა არის ღმერთის ნება, რა სურს მას. და ისევ ცხოვრობთ საკუთარი სიმართლით, საკუთარი ნებით, საკუთარი ინდივიდუალიზმით, საკუთარი ეგოიზმით და რას ყველაზე მთავარია და საშინელება, საკუთარი ღირსებებით მოხიბლულნი, რომ ვერც კი ვხვდებით რა უქრისტეობაში, ანუ რა ჯოჯოხეთში ვიმყოფებით. გვახსოვდეს, ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ამას მუდამ ვივიწყებთ. ჩვენი ღმერთის დაუნახაობის, ჩვენ რო ღმერთს ვერ ვხედავთ, მისი განუცდელობის, პერმანენტულად განგრძნობილი განსაცდელების უმთავრესი მიზეზი სულიერი სიხარულის არქონის უმთავრესი მიზეზი არის ჩვენი სიამაყე.